დღეს ყველათან ხვდება, რომ საბუნებისმეტყველო მეცნიერების სწავლება კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რადგანაც მოსწავლეები იზრდებიან მუდმივად პროგრესირებადი ტექნოლოგიური და სამეცნიერო განვითარების სამყაროში. სამეცნიერო ცოდნის და უნარების მოსწავლებისათვის მიწოდება საკმაოდ რთული ამოცანაა, რომლის სრულყოფილად შესასრულებლად ჩვენი აზრით არ არის საკმარისი ტრადიციული საგაკვეთილო პერიოდი. ამიტომაც შევქმნით სამეცნიერო პრაქტიკული განსხვავებული სასწავლო ერთეული, რომელიც სრულად ორიენტირებულია ფიზიკას, ქიმიასა და ბიოლოგიაში, სამეცნიერო კვლევების ჩატარებაზე და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით ყოველდღიური პრობლემების გადაჭრაზე. ეს კი ყველაზე ეფექტურ გზას წარმოადგენს სიღრმისეული ცოდნის შესაძენად და სამეცნიერო უნარების განსავითარებლად. ამ სამეცნიერო პრაქტიკულის ფარგლებში მოსწავლეებს უნდა გადაეჭრათ კონკრეტული პრობლემა. ჩვენ სკოლაში მრავალი მცენარე გვაქვს, რომელიც მუდმივ მოწყობას საჭიროებს. არდადეგების პერიოდში კი სკოლაში არავინაა, რომ მათ წყალი დაუსხეს. ამიტომ მოსწავლეებმა გადაწყვიტეს, რომ შეექმნათ სისტემა ელექტრონიკისა და მიკროკონტროლერების გამოყენებით, რომელიც ავტომატურად მოწყავდა მცენარეებს გამოშრომის საპასუხოდ. ამისათვის მოსწავლეებმა შეისწავლეს ამ სისტემის ნაწილების მუშაობის პრინციპები და დაიწყეს კონსტრუქციის აწყობა. ჯგუფებში განაწილების შემდეგ პირველ რიგში დავიწყეთ ფიქრი სქემაზე, რომლის მიხედვითაც უნდა აგვეწყოთ მთელი სისტემა. მუშაობის პროცესშივე ბუნებრივად მოხდა ის, რომ თითოეულ წევრს გუნდში რაღაც კონკრეტული ფუნქცია მოვაინჭა. მაგალითად, ზოგიერთი ჩვენგანი მუშაობდა კონკრეტულად საჭირო რაოდენობის სადენების მობილიზებაზე, ზოგი კი პარალელურად შეუდგა მუშაობას სისტემის კონკრეტულ ნაწილზე. ფუნქციების ამგვარი გადანაწილება დაგვეხმარა პირველ რიგში იმაში, რომ მკაფიოდ დაგვენახა ეტაპები, რომელიც უნდა გავგვალო შემდეგ უკვე საბოლოო სისტემის ასაწყობად და ასევე დაგვეხმარა მეტად ეფექტურ მუშაობაშიც. ყველაზე მნიშვნელოვანი მოცემულ პრობლემაში იყო ის, რომ მიკროკონტროლერები სწორად უნდა დაგვეკავშირებინა ერთმანეთთან, რადგან აქ დაშვებულ შეცდომა შესაძლოა მათი წყობიდან გამოყვანა გამოიწვია. დაახლოებით 15 წუთია დარჩენილი და ფიქრობ, რომ დროში ჩაეტევიან. საბოლოოდ დატესტვისას მოხდა ის, რომ ჩემო სისტემამ არ იმუშავა და ძრავა არ ჩაერთო და ეს კი პირდაპირ მინიშნავდა იმაზე, რომ ესე იგი რაღაც შეცდომა დაუშვით შეერთებებისას. კი, აშკარად წითელი არის შეერთებებისთან და შავთან კი. ხარვეზის აღმოსაჩენად გადაწყვიტეთ თითოეული შეერთება ცალ-ცალკე შეგვამოწმებინა. ამასობაში მეორე ჯგუფმა წარმატებით დაასრულა საკუთარი სისტემის აწყობა და საკუთარი ინიციატივითვე გადაწყვიტა უკვე ჩვენ დაგვხმარებოდა. აღმოჩნდა, რომ ხარვეზის გასწორება მნიშვნელოვან სირთულებთან იყო დაკავშირებული, ამიტომ გადაწყვიტეთ, რომ მულტიმეტრი გამოგვეყენებინა და ასე შეგვამოწმებინა თითოეული შეერთება. რა თქმა უნდა, რაღაც მომენტში შეცდომის გაპარვამ ჩვენ ჯგუფში мотиваცია შეამცირა, თუმცა შემდეგ უკვე ყველანი ორიენტირებულები ვიყავით იმაზე, რომ ჩვენი დაწყებული საქმე აუცილებლად წარმატებით უნდა დაგვესრულებინა. საბოლოოდ მოხდა ხარვეზის აღმოჩენა, გამოსწორება და ჩვენმა სისტემამაც წარმატებით იმუშავა. უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ მოსწავლეებმა გაიაზრუნონ, მეცნიერება ეს არ არის მხოლოდ წიგნებში დაწერილი თეორიები. ეს არის სისტემების მუშაობის პრინციპები, რომლებიც შეგვიძლია ჩვენ თვითონ აღმოვაჩინოთ და შემდეგ გამოვიყენოთ ყოველდღიური პრობლემების გადასაჭრელად.